მნიშვნელოვანია, ალბათ ჩვენაზე თქო, რომ მეცხედავთ ამ ინტერესია, რამდენი ადამიანი მოდის სანახავად. ძალიან დიდი ტურიზმის განსაკუთრებით, რამაც ქვეყნის წარმოსახვით ჩვენი ისტორიის, ჩვენი კულტურის, ჩვენი ტრადიციების, განსაკუთრებით სახალხო ტრადიციების, საშუალო ტრადიციების წარმოსაჩენად. და ჩემს პრაქტიკულ თავარს არის რომ დღეს ეს უნდა შეხვდა ქალაქის მერ, რომელიც სამგრელოში მოგზავნება ოფიციალურ გასასვლელად. მოხდა ისე რომ არჩევნების პერიოდში მოგეხსენება ყოველ ქვეყანაში გარკვეული სიტუაციები წარმოშობა სერიოზული პრობლემის განხორციელების თვალსაზრისით. ეს ქალაქის მერმა მოხდა ჩვენ ოქონა გარკვეულში შეხვდა არჩევნები მაინც არის უნდა შეიცვალა რომ შეიძლება თქვენთვის საკმაოდ რთულობა მიიღო. მე ხარო მინდა მოგილოცო იმიტომ რომ ყველა მოწყობილობის გადააჭრა იმან რაც ეს ნათახნახეს. სამოსათ ბატონგურამია დღეს მოხდება ოფიციალურად საშუალო პასუხის რეგულაცია და ჩვენ ახალ ზრავობაში მოგვიწევს სტრასბურგელების და ტურისტების და მეიმედი ქართველებისაც სტუმ მასპინძლობა და ჩვენი ასე ვთქვათ ნაწარმის და ასევე მინდა აღნიშნო და დიდი ამბობა გადაუხარ კულტურის სამინისტროს საკმაოდ მდიდარი კულტურული პროგრამის შემოარიც ამ ახალ ზრავობაში სტრასბურგში იქნება წარმოდგენილი.